ინგლისურენოვან ქვეყნებში არსებობს ეგეთი ტრადიცია. ჰქვია New Year's Resolutions, რომ ახალი წლისთვის ადამიანები რაღაც მნიშვნელოვან გეგმებს სახავენ. All right, my New Year's resolution is to learn how to play guitar. არაფერი განსაკუთრებული ტრადიცია არ არის, ეხლა ახალ ცხოვრებას ქართველებიც ვიწყებთ ხოლმე ახალ წელს, მაგრამ ტერმინი ქვია მაგას ინგლისურში. New Year's Resolutions. ახალი წლის გეგმები რა. Resolution არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ან სერიოზული გეგმა. აი ახალი წლის პერიოდში ყველა ეკითხება ერთმანეთს, რომ what's your New Year's resolution და ეგეთ რომ მოკლედ ეს ფრაზა ძალიან გამოყენებადი არის ახალი წლის პერიოდში. It's my New Year's resolution. ახალი შემართება, ახალი ენერგია, საცივიდან რომ ამოყოფ თავს და რაღაც მნიშვნელოვანს რომ შეუდგები, აი ეგ არის მოკლედ New Year's resolution. თუ არ მოგიფიქრებია რა იყოს ამ წლისთვის შენი New Year's resolution, მე გეტყვი რომ 20 იანვრიდან დავამატეთ ჯგუფები ზოგად ინგლისურის კურსზეც, სასაუბრო კურსზეც და ჩემი გრამატიკის კურსზეც. მაგაზე უფრო მნიშვნელოვანი New Year's resolution რა შეიძლება იყოს, რომ ინგლისური გაიუმჯობესო 2025 წლისთვის. რა იცი, რაში დაგჭირდება.